2011 წელს საქართველოს 46 ახალი საავადმყოფო ექნება კლინიკებს სადაზღვაო კომპანიები აშენებენ. ჯანდაცვის სისტემის რეფორმის ახალი გეგმა დღეს მთავრობამ წარადგინა. ხელმისაწვდომობა მოქალაქეებისათვის ხარისხიანი და ხარისხისა და მომსახურების გაუმჯობესება მედიატორის ინსტიტუტის თანამედროვე სტანდარტებამდე მიიყვანა. ეს ის ძირითადი პრიორიტეტებია, რაც ახალ გეგმაში წერია. ლევან ჩხაიძე დეტალებით. მაღალ ხარისხის საავადმყოფოები ერთის მხრივ და რომელიც იქნება ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის. ხელმისაწვდომობა და საერთაშორისო სტანდარტის მომსახურება. ეს არის ჯანდაცვის რეფორმის მთავარი პრიორიტეტები, რომლის პრეზენტაციაც ნიკა გილაურმა გამართა. პრემიერის თქმით, 2011 წლის ბოლოს საქართველოს ყველა რეგიონში იქნება თანამედროვე საავადმყოფოები, რომელიც სრულად დააკმაყოფილებს მოქალაქეების მოთხოვნებს. ერთი მხარეს უნდა არსებობდეს საავადმყოფო და ქსელი, რომელიც იქნება მაღალკვალიფიციური ექიმებით დაკომპლექტებული. მეორე მხარეს უნდა იყოს კერძო სექტორის მიერ დაზღვეული მოსახლეობა და შუაში უნდა იყოს ძლიერი მედიატორის სამსახური, რომელიც ნებისმიერ პრობლემას სამ კლასტერს შორის გადაწყვეტს. ჯანდაცვის რეფორმის გეგმის მიხედვით სადაზღვეო პოლის მილიონამდე მოქალაქე მიიღებს. თითოეულ ბენეფიციარზე სახელმწიფო წელიწადში 154 ლარს დახარჯავს და მოქალაქეები პოლისით 3 წლის განმავლობაში ისარგებლებენ. ეს არის ნაწილი იმ ჩამონათვალისა, რომლითაც ბენეფიციარებს სარგებლობა შეეძლებათ. ყველა რეგიონში თითო სადაზღვეო კომპანია იმუშავებს. სადაზღვეო კომპანია ალფა, თბილისი, გურია, შიდა ქართლი, არქიმედეს გლობალ ჯორჯია, კახეთი, GPI ჰოლდინგი და იმედიელი, სამცხე ჯავახეთი და აჭარა, ვესტი სამეგრელო, ირაო ქვემო ქართლი, ალდაგი BCI იმერეთი. იმედიელი 3 წლით დააზღვევს ყველას აბსოლუტურად უმწეოს ამ სამ რაიონში. მათ იქნება ვალდებულება ამ დაზღვევისა, თუმცა ამავდროულად მას იქნება ვალდებულება, რომ ააშენოს 70 საწოლიანი საავადმყოფო თელავში და 15-15 საწოლიანი საავადმყოფოები ახმეტაში და ყვარელში. მაგალითად, GPI ჰოლდინგმა მოიგო რეალურად ცხედაფთიანეთი მთლიანად, ანუ ცხედაფთიანეთში თელს უძო მოსახლეობას დააზღვევს GPI ჰოლდინგი, მაგრამ მას იქნება ვალდებულება, რომ აზბეგში, ცხედაში, დუშეთში და თიანეთში 15-15 საწოლიანი საავადმყოფოები ააშენოს. ჯანდაცვის სისტემა რომ იმუშაოს გამართულად, ეს სამი კომპონენტი, რომელიც პრემიერმა დაასახელა, ეს არის ხელმისაწვდომობა მოსახლეობის, მაღალი პროფესიონალიზმი ექიმისა და ინფრასტრუქტურა. აი ამ შემთხვევაში ჩვენ ცხამხრივ მოახერხეთ ამ საკეთებას, ეს არის დაზღვევის განვითარება და სახელმწიფოს მიერ დაზღვევა, ან ამ სექტორმა ძალიან გადაასრო, ასე ვთქვათ, ყველა დანარჩენს. ვინაიდან ეს განვითარდა სწრაფად, სამწუხაროდ ჩამოშა ჯანდაცვის სისტემის ვერ გაყვა ისეთ სისტემად, როგორც ჩვენ გვინდოდა, ამიტომ ამ ორი კომპონენტის გაერთიანება ხდება და სადაზღვევო ელემენტში შემოდის ვალდებულება, რომ კომპანიის მიერ და ვალდებულება, რომ ადამიანი დაზღვეული მიიყვანოს ნორმალურ დაძაბულებაში. დიდი იმედით ვუყურებთ ამ პროექტს და იმედია, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება და მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა ბევრად უფრო გაუმჯობესდება. სახელმწიფოსთან გაფორმებული შეთანხმების მიხედვით 10 სადაზღვეო კომპანია იღებს ვალდებულებას, რომ 2011 წლის ბოლომდე 46 ახალი საავადმყოფო იქნება აშენებული. ჩვენ რა თქმა უნდა პირადად შევასრულებთ იმ ვალდებულებებს, რაც ავიღეთ. ეს შეეხება როგორც თავად ბენეფიციარების სადაზღვეო მომსახურებას, მომსახურების გაწევას, ასევე საავადმყოფოების მშენებლობის, ანუ ჰოსპიტალური ინფრასტრუქტურის განვითარებასაც. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც თავად სადაზღვეო სექტორის განვითარებისთვის, ასევე ქვეყნის სოციალური სფეროს განვითარებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ახალ სისტემურ რეფორმაში სწორედ გავითვალისწინოთ ხარისხი და ასე ვთქვათ ის რეგულაციები, რომლებთაც უნდა მივიღოთ უფრო ეფექტური და კარგი მომსახურება ჩვენი მოსახლეობისთვის. რეფორმის მიხედვით დაზღვეულებს გაუგებრობების შემთხვევაში დაცვის დამატებითი მექანიზმები ექნებათ. სადაზღვეო კომპანიებს, რომლებიც მოქალაქეებს მოემსახურებიან, გაფორმებული აქვთ მემორანდუმი მედიაციის სამსახურთან და ვალდებული არიან მისი გადაწყვეტილება აღასრულონ. 1000 ლარის ფარგლებში თუ იქნება სადაზღვეო შემთხვევა და მედიაციის სამსახური გადაწყვეტილებას მიიღებს დაზღვეული სასარგებლოდ, მაშინ სადაზღვეო კომპანიები ამ გადაწყვეტილებას შეასრულებენ უპირობოდ. თუ დავა არის სახეზე ჩამოჭრილი, მათ სადაზღვეო კომპანიაში აგნებავთ კლინიკასა და სადაზღვეო კომპანიაში შევრის, შეუძლიათ ამ საკითხზე ჩვენგან ამომწურავად მიიღონ ნებისმიერი სახის ინფორმაცია და კონკრეტული მათი დავა და პრობლემა ჩვენს მიერ იქნება განხილული. რეფორმის მიხედვით დედაქალაქის 14-მდე კლინიკა ჟვანიას სახელობის საავადმყოფოსა და რკინიგზის განახლებულ სტაციონარში განთავსდება. ნიკა გილაურმა ჟვანიას კლინიკაში მიმდინარე სამუშაოები პირადად დაათვალიერა.